მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბიზნესმენი მარკ მობიუსი ბიზნეს ინსაიდერს ინტერვიუს აძლევს და საქართველოს დაინტერესებაზე საუბრობს. მობიუსი თბილისში აგვისტოში იმყოფებოდა და მთავრობის წევრებთან ერთად პრემიერ ბიძინ ეონიშვილსაც შეხვდა. გამოცემასთან საუბარში მობიუსი აცხადებს, რომ საქართველოს შეძლო მოძველებული მართვის სისტემის ნგრევა ხელისუფლების საქმიანობა კი უფრო ეფექტური გახდა. თუმცა განმარტავს, რომ ისევე როგორც სხვა ქვეყნებში, საქართველოშიც არსებობენ ძალები, რომელთაც სურთ ქვეყანა წარსულში დააბრუნონ. ამასთან მისი თქმით ისევ არსებობს კორუფციის ელემენტები და ამას ინვესტორებმა ყურადღება უნდა მიაქციონ.